Video რომელიც მე ვახსენე, მაყურებელს მინდა ეხლა წარუდგინო სოციალურ ქსელში გავრცელდა ხუმრობით გადაღებული, რომელიც ვიშამ გადაიღო ჯანო, მოდი ჯანო. ამასთან დაკავშირებით. მოდი, ბიჭო, მოდი. მოიყვანე ჯანო და. გთხოვთ ვიდეო რომ გაუშვათ. აი, მიშა ნახე. რა რა ხდება? აი შენ და შენ და სამზარეულოშია. აი ნახვარი ნახი რა. ეს იყო მიშას პასუხი. შემოიყვან რა ჯანო რა. შემოვიყვან აუცილებლად.